2 1. 2 1-ის პირველი. 500-ს გამოკლებული 2-ია. როცა მსგავსი წევრები გვაქვს, პირდაპირ კოეფიციენტებს შევკრიბავთ, ანუ 5-ს გამოვაკლებთ 2-ს, რამდენი ა გვექნება, ანუ პასუხი იქნება 3a. მეორე 8x 10x. ანალოგიურად მოვიქცევით აქ, კოეფიციენტებს შევკრიბავთ, 8-ს მინუს 10 ჩხილებში და x-ი, 8-ს მინუს 10 არის მინუს 2, ანუ პასუხია მინუს 2x. მესამე მინუს 5m-ს მინუს 8m-ს მინუს 5m. აქაც კოეფიციენტები უნდა შევკრიბოთ, მინუს 5-ს მინუს 8-ს მინუს 5 ჩხილებში და m-ი, მინუს 5-ს მინუს 8 არის მინუს 13, პასუხი არის მინუს 13m. მინუს 2 q-ს პლუს 2 q. მინუს 2 და პლუს 2 ერთმანეთს აბათილებს და პასუხი არის 0..